საქართველოს ჩემპიონატში ქუთაისის საფეხბურთო კლუბი განახლებული შემადგენლობით იასპარეზებს ტორპედოს რიგებში შესაძლოა 12 ახალი ფეხბურთელი ჩაირიცხოს. როგორც გუნდის ხელმძღვანელები აღნიშნავენ, ხელშეკრულება წარმატებულ სპორტსმენებთან გაფორმდება. კლუბის განახლებულმა შემადგენლობამ ტორპედოს საწვრთნელ ბაზაზე დღეს პირველი შეკრება გაიარა. დავიმატეთ საქართველოში საკმაოდ ისე ძლიერ ფეხბურთელები. დაიწყო მოსამზადებელი ეტაპი. ჩემმა ეს მოსამზადებელი კარგად უნდა გაიარონ, რომ საქართველოს ჩემპიონატი როგორც კი დაიწყება, შემდეგ უფრო თავისუფლად იგრძნობენ თავს ფიზიკურად. კარგი ფეხბურთელები არიან, საკმაოდ ისეთი ძლიერი ფეხბურთელები. ველოდებ ჩემპიონატის დაწყებას და ისე მოგებებს და რომ გავახარეთ ქუთაისს და ქუთაისის გულშემატკივარს. აქამდე გორის დილნაში ვიყავით. დაინტერესება იყო ქუთაის ტორპედო და მეც დიდი სიამოვნით დავთანხმდი, იმიტომ რომ თვლი რომ ჩემი სახლია. აქამდეც ვიყავ მე ქუთაის ტორპედოში და პირველად ზუსტად ქუთაისში გავხვდი საქართველოს ჩემპიონი და დიდი სურვილი მაქვს რომ იგივე აქ ავიმეორებ.